განათლებას უდიდესი როლი აქვს, როგორც ადამიანის ინდივიდუალური, ისე მთელი ერისა და ქვეყნის ნათელი მომავლისათვის. ამიტომაც მასწავლებლის პროფესია უმნიშვნელოვანესია. განსაკუთრებული ღირებულება აქვს იმ ფაქტს, რომ მასწავლებელს შეხება აქვს ახალგაზრდა, ფორმირებად ადამიანებთან და შეუძლია მათ ცოდნა მისცეს არა მხოლოდ ვიწროდ თავის საგანში, არამედ თავისი პირადი მაგალითით, თავისი დამოკიდებულებით პროფესიისადმი, ადამიანებისადმი, სამყაროსადმი, მონაწილეობა მიიღოს მათი ღირებულებებისა და ფასეულობების ფორმირებაში. ყველა მასწავლებელი, ვინც თავის საქმეს მაღალი პროფესიონალიზმით, გულდასმით, ენთუზიაზმით ასრულებს, დარწმუნებული ვარ, რომ ამას ჯილდოსთვის არ აკეთებს. მაგრამ მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ეს არის ამ პროფესიის დაფასება და გარკვეული სტიმული. კიდევ უფრო მეტმა, ნიჭიერმა, ღირსეულმა ადამიანმა აირჩიოს ეს პროფესია და მონაწილეობა მიიღოს, თავისი წვლილი შეიტანოს ინდივიდუალურად ადამიანისა და მთელი ერისა და ქვეყნის ბედნიერ მომავალში. წელს მასწავლებლის ეროვნულ ჯილდოს 10 წელი უსრულდება და მთელი გულით გირჩევთ, მიიღოთ მონაწილეობა ამ კამპანიაში.